ანუ ისე ჩვენ პერმანენტულ კონფლიქტში ვცხოვრობთ, რომ ცნობიერად გვინდა სხვა რამე და უკვე ცნობიერად ვიზიდებთ სხვა რამეს. აბა ეგ მეტი თქვი მაგაზე ცოტა. აი ეგ უნდა განმარტო. ოკეი. ნახე. მე სუბიექტურად მინდა რომ მოვიზიდო ბევრი შემოსავალი. მინდა რა ბევრი ფული რა, იმიტომ რომ ბევრი ფული მოიტანს რაღაც ბევრ შესაძლებლობებს, პა პუ პუ იდეებს, რაღაცებს დავაფინანსებს. ქვეცნობიერს რაღაცა სხვა ჯერა ფულზე. რომ ფული ჭუჭყია, რომ ფული თუ გექნება წაგართმევენ. თუ ფული აპასნია, როგორც ერთმა ადამიანმა თქვა, როგორ შეიძლება მილიონის დაკარგვის შიში ქონდეს თუ მილიონი არ გიშოვია. ხო იცი? ეგ კაი რაღაცა. თუ არ გქონია როგორ გამოცდი მის დაკარგვის შიში, მერე გიჯდება ახალი შიში, ეხლა მის დაკარგვის შიში გიჯდება. ხო, ანუ რეალურად ვისაც მილიონი არ აქვს, ეგ შიში არ აქვს, მაინც დავაზუსტებ. ხო და ერთი რაღაცა მინდა ვთქვა, რომ ნახე, შენ ცნობიერს კი უნდა ბევრი ფული, მაგრამ ქვეცნობიერს არ უნდა. და შენ ამ კონფლიქტს თუ არ გადაწყვიტავ, შენ, ანუ მანქანაში გაზდატორმოზ რო დააჭერ, რა მოხდება? დრიფტინგი. ხო. ტრაკს წაიღებს მანქანა. ეგრე მიგვაქვს ტრაკი ცხოვრებაში.